აკადემიური სივრცე. მოგესალმებით ჩვენ ძვირფასო რადიოს მსმენელებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა სოციალური მუშაობა სკოლაში და სკოლის კვლევა. ხოლო გადაცემის სტუმრები არიან გაბატონები ნინო ტაბიძე და ნელი აკობია. რამდენიმე სიტყვას მოგახსენებთ მათ შესახებ. ქალბატონი ნინო ტაბიძე არის სოციალურ მუშაობის მაგისტრი. ეს ხარისხი მან მიიღო გერმანიაში ნოი ბრანდენბურგის გამოყენებით მეცნიერებების უნივერსიტეტში. ის გახლავს საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის წევრი და როგორც სოციალური მუშაობის მხარდამჭერი ოფიცერი მონაწილეობს პროექტებში სკოლაში ფსიქოსოციალური მხარდაჭერის სისტემების ხელშეწყობა და შეზღუდული შესაძლებლობების კონე პირთა უფლებების რეალიზების მხარდაჭერა. გაბატონი ნინო ტაბიძე 2011-2012 წლებში დასაქმებული იყო ბრიტანული საქველმოქმედო ორგანიზაცია Every Child-ის საქართველოს ფილიალში პროექტში ბავშვთა ზრუნვის სისტემისა და მომსახურების გაძლიერება მინდობითი აღზრდის გაძლიერების კომპონენტის სოციალურ მუშაკად. ასევე მონაწილეობდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განათლების პროექტის დანერგვაში. 2016 წლიდან კითხულობს სალექციო კურს ინკლუზიური განათლების ძირითადი პრინციპები თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. გაბატონი ნელი აკობია უკვე იყო ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმარი, მეგობრებო, და წარმოგიდგინეთ კიდეც, მოკლედ შეგახსენებთ. ზრუნველობა, მოკლებული და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისა და პირების პრობლემები, სკოლის სოციალური მუშაობის განვითარება და სხვა არაერთი მიმართულება მისი ინტერესის საგანი. გაბატონი ნელი გახლავთ სოციალურ მეცნიერებათა მაგისტრი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მიწვეული ლექტორი, სოციალურ მუშაკთა ასოციაციის წევრი. საუბრის დაწყებამდე, მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. სოციალური მუშაობის პროფესიის აქცენტი. საზოგადოების წინაშე მდგარი ყველაზე მწვავე პრობლემებზე უნდა კეთდებოდეს და არა ინდივიდუალურ საჭიროებებზე. სოციალური მუშაკის ვალდებულება ფუნდამენტალიზმისა და ქსენოფობიის წინააღმდეგ ბრძოლა. მოგესალმებით და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მობრძანებისთვის, ამ პროექტში მონაწილეობისთვის. როგორც ვიცი და როგორც უკვე ვუთხარი ჩვენს მენელებს, ჩვენი გადაცემის თემა დღეს არის სოციალური მუშაობა სკოლაში და ასევე სკოლის კვლევა. როგორც ვიცი, ამ მიმართულებით ჩატარებულია მართლაც არაერთი კვლევა თქვენს მიერ და კიდევ გრძელდება ეს, იმიტომ რომ მაგისტრის ხარისხის მოსაპოვებლად კვლავ და კვლავ უნივერსიტეტებში, IMR უნივერსიტეტში ირჩევენ ხოლმე ამ თემას თქვენი ხელმძღვანელობით ვით სტუდენტები. ამდენად ეს არის რა თქმა უნდა აკადემიური სფერო, ამას გულისხმობ. ეს კვლევებიც არის ჩატარებული აკადემიურ, თუმცა აქვს პრაქტიკული გამოყენება და ამასთანავე მეტად მნიშვნელოვანი, რაც არის ყველაზე მეტად საზოგადოებისთვის და ზოგადად თვითონ არამხოლოდ ამ დარგის განვითარებისთვის, არამედ პირველ რიგში რა თქმა უნდა სწორედ სკოლებისთვისაც და დაინტერესებული პირებისთვისაც, ეს არის რეკომენდაციები, რომელიც აი ამ კვლევის შედეგად გამოქვეყნდება ხოლმე, ხომ? მოდით ვისაუბროთ როგორც კვლევების აკადემიურ მხარეზე, ასევე პრაქტიკულ დანიშნულებაზე. ზოგადად ჯერ კვლევებზე და შემდეგ კონკრეტულ კვლევაზე, რაც განხორციელდა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. ნამდვილად ძალიან სასიხარულოა, რომ სკოლის სოციალური მუშაობის კონტექსში აკადემიურ სივრცეში, ასე ვთქვათ, რა წინსვლები და მიღწევები გვაქვს, ამას ეთმობა გადაცემა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, განსაკუთრებით დღევანდელი მოვლენებიდან გამომდინარე, რაც სკოლებში ძალიან მნიშვნელოვან სირთულეებზე მიუთითებს და ამ სირთულეების, ასე ვთქვათ, განაცვლებელი ასე ვთქვათ, ბევრი გზა გადის სწორედ დამხმარე პროფესიების განვითარებაზე და ერთ-ერთი დამხმარე პროფესია არის სწორედ სკოლის სოციალური მუშაკის პროფესია და სკოლის სოციალური მუშაობის ერთ-ერთი მიმართულებაც სწორედ
Pevri im sirtulis dadleva aris romlebits am dghebshi ase aktivurad tsarmochinda. Ekha rats sheikheba tviton zogadad kulebebs amimartulebit zogadad kulebebi socialur mushaobashi sakartvelos realobashi samtsukharot naklebi raodenobi tumtsa ratkma unda memdinareobs da rogors tken axsanat tavistavat tveni studentebi irchheven inkluzivuri ganatlebis an skolastan dakavshirebul mimartulebebs da khshirad samagistro temebis khamdghvanlebi an sabakalavro temebis khamdghvanlebi შეიძლება ვიყოთ ამ თემებთან მიმართებით და ძალიან სასიხარულო ამათი ინტერესი ამ მიმართულებით. საერთაშორისო კონტექსტში კი თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია კვლევის მიმართულება და სკოლის სოციალური მუშაობა ძალიან განვითარებულია ბევრ ქვეყანაში. ო, აი თქვენ მაგალითად ნინომ დაასრულა გერმანიაში, მოიპოვა პროფესორ ხარისხი, თქვენ განათლება მიიღეთ კოლუმბიაში, კოლუმბიის უნივერსიტეტში უკაცრავად, ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი რაღაც პარალელით რო გავავლოთ, თქვა და ამ კუთხით გრაფდება. ძალიან საინტერესო, თუნდაც აი მკვლევების კუთხით რა ხდება, ან ზოგადად ისედაც სოციალურ მუშაობას რა მნიშვნელობა აქვს სკოლაში. და რამდენი ხნის გამოცდილება აქვს უკვე დაახლოებით მაინც ამ მიმართულებით? მე მოგახსენებთ გერმანიასთან დაკავშირებით, სკოლის სოციალური მუშაობა გერმანიაში საკმაოდ კარგად არის განვითარებული. იქ მუშაობენ როგორც ინდივიდუალურ დონეზე, ასევე თემთან და ზოგადად საზოგადოებასთან, ასევე ოჯახში, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი სკოლის პროექტის ფარგლებში მიმდინარეობდა ასევე. ძალიან საინტერესო არის ის, რომ არა აქვს ამას მცირე ხნის გამოცდილება, არამედ უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს და თვითონ სკოლა ქირაობს გერმანიის შემთხვევაში სოციალურ მუშაკს, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ამ მიმართულებით, რადგან სკოლა ხედავს რამხელა მნიშვნელობა აქვს მხარდამჭერ დამხმარე ადამიანს ზოგადად სკოლის ფარგლებში და რამხელა მნიშვნელობა აქვს სოციალურ მუშაობას, რომელიც ბავშვის ბიოფსიქოსოციალურ მხარდაჭერას ახორციელებს. რა შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს? შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებსაც რომ ვისაუბროთ საერთაშორისო კონტექსტშიც და მე ხო, ანუ შეიძლება მე საქართველოს კონტექსტშიც ალბათ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ინკლუზიური განათლების ხარდაჭერაზე. მე მინდოდა მეთქვა, რომ გერმანიასთან ერთად მაგალითად ამერიკაში რასაც მეც უშუალოდ მაქვს, ასე ვთქვათ, რასაც მე მიღია მონაწილეობა და სადაც მეტი გამოცდილება მაქვს, იქაც ძალიან კარგად არის განვითარებული სკოლის სოციალური მუშაობა. არსებობს მაგალითად სკოლის სოციალური მუშაკთა ასოციაცია ცალკე, არსებობს ასე ვთქვათ ეთიკისა და ქცევის კოდექსები და ასევე სტანდარტები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია სკოლის სოციალური მუშაკისთვის ცალკე, როგორც ასე ვთქვათ, პროფესიონალისტვის. ბოდიშნელიკო, დავამატებ აუცილებლად, რომ ჩვენი სოციალური მუშაკთა საქართველოს სოციალური მუშაკთა ასოციაცია შეუერთდა სწორედ ამერიკის სოციალური მუშაკთა სკოლის სოციალური მუშაკთა ასოციაციას. ჩვენ მათი გაერთიანების წევრები გავხდით და გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავიზიაროთ მათი გამოცდილება ის იმ მასალების მხრივაც, რომელიც ესეც საჯაროდ ქვეყნდება და ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მათი გამოცდილება და ის კვლევები, რომელიც უკვე ახსენეთ, რომ მრავლად არის ჩატარებული. კი ბატონო, აი კონკრეტულად რას იკვლევთ? მაშინ შეგვიძლია ამაზე ალბათ საუბარ და გარდა ამისა, სანამ ამაზე ვისაუბრებდით, ალბათ მე კიდევ ერთხელ შევახსენოთ მენელებს, აი რას ნიშნავს, რა როლი აქვს და რას ნიშნავს სოციალური მუშაობა სკოლაში? სოციალურ მუშაკს რა როლი აქვს და ეს თვითონ ეს რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ჩვენი, ვთქვათ, იგივე ინტერესის საგანი რაც არის? სოციალური მუშაობა სკოლაში, ასე ვთქვათ, ქართულ რეალობაში საპილოტე რეჟიმში სწორედ აი ამ მიმდინარე პროექტის ფარგლებში ჩვენ პირველად შევიყვანეთ ორ საჯარო სკოლაში თბილისში და ძალიან დიდწილად დავეყრდენით, ასე ვთქვათ, იმ კონცეფციის და მუშაო აღწერილობის ჩამოყალიბებაში, რაც სოციალური მუშაკისთვის იქნებოდა წამყვანი სკოლაში, დაბეყნენით საერთაშორისო გამოცდილებას, ისევ რაზეც საუბრობდით, ხომ? და აქედან გამომდინარე, ვეცადეთ, რომ მოგვერგო ის საერთაშორისო გამოცდილება და ის სამუშაო აღწერილობა, რაც საერთაშორისო კონტექსტში აქვს სკოლის სოციალურ მუშაკს, ქართულ რეალობაზე. აი ქართულ რეალობაში ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, დავტესტეთ და დავაპილოტეთ ეს მომსახურება სკოლაში, სკოლის სოციალური მუშაკის, ძირითადად მოიცავს რამდენიმე მიმართულებას. ერთი მიმართულება არის აუცილებლად ინდივიდუალურ ბავშვთან მუშაობა, ანუ კონკრეტული ბავშვის სირთულეზე.
სფეროზე მუშაობა, იმ ბავშვის ოჯახის სირთულეებზე, სოციალურ, ფსიქოემოციურ სირთულეებზე მუშაობა. კი, ნამდვილად. ასევე სკოლის მასწავლებელთან მუშაობა, მასწავლებელთან ან მასწავლებლებთან, რომლებიც იმ კონკრეტულ ბავშვს ასწავლიან, და შეიძლება იყოს მაგალითად ქცევითი სირთულეები, სწავლის მოტივაციასთან დაკავშირებული სირთულეები, დასწრებასთან დაკავშირებული სირთულეები, შეიძლება იყოს მაგალითად იგივე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება აქვს ბავშვს, მაგრამ არ არის იდენტიფიცირებული, ესეთი ძალიან ბევრი შემთხვევა, ან არის იდენტიფიცირებული და ადეკვატურ რესურსებს ვერ იღებს, მაგალითად ვერ ხდება მასთან ისე მუშაობა, როგორც იქნებოდა ამ ბავშვისთვის ყველაზე, ასე ვთქვათ, საუკეთესო და ის მაქსიმალურად შეძლებდა საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენას. ინდივიდუალურ დონეზე მუშაობის დროსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა, რომ აი სკოლის გარეთ ვინც კი შეიძლება ბავშვთან მუშაობდეს, ესენის დავაკავშიროთ მაქსიმალურად სკოლასთან, მაგალითად ფსიქოლოგი ყავდეს გარეთ, ან სხვა სპეციალისტი მუშაობდეს, ან სხვა ორგანიზაცია, ესენიც ასე ვთქვათ სკოლის სივრცესთან დავაახლოვოთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ინდივიდუალურ დონეზე ხდება ჩვენი მუშაობა სკოლაში და მაგალითად გვაქვს ისეთი ასე ვთქვათ ინიციატივები, როგორიც არის მშობელთა და მოსწავლეთა კლუბები, რაც არის ცალკე მიმართულება და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება სწორედ ფსიქოემოციური, სოციალური მხარდაჭერისთვის და ასევე ასე ვთქვათ იმ თემებზე ცნობიერების ამაღლებისთვის, რა ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგ სირთულეების თავიდან ასაცილებლად, მაგალითად იგივე ბულინგი, ძალადობა, იგივე ქცევის მართვის სირთულეები მშობლებისთვის, ბავშვებთან დაკავშირებით მაგალითად შეიძლება იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესზე ყურადღების გამახვილება. თემები ძალიან მრავალფეროვანი იყო, რომლებზეც მუშაობდი ჩვენ ამ კლუბებში და ეს კლუბები გვაძლევდა შესაძლებლობას, რომ ერთ კონკრეტულ ბავშვზე კი არ ყოფილიყავით მარტო ორიენტირებული, არამედ მოგვეცო გაცილებით მეტი მოსწავლე, გაცილებით მეტი მშობელი. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მასწავლებლებთან მუშაობაში, გუფურ კონტექსში, ტრენინგებს, განვითარების შესაძლებლობებს, კონსულტაციებს, შეიძლება ჯგუფურადაც ასევე, და ძალიან დიდი კიდევ როლი ჩვენი ჩარევის დროს ჰქონდა კლასებზე მუშაობას, ანუ კონკრეტულ კლასებზე, რომლებსაც ვირჩევდით იქიდან გამომდინარე, თუ რა სირთულეები იყო. რა სირთულეები იყო? ერთი ორი მაგალითი მაინც თუ კი შეგვიძლია რომ დავასახელოთ, რა სირთულეები იყო ამ კლასში? მე ერთ დავამატებ ნელის ნათქვამს, რომ სკოლის სოციალური მუშაკი პრაქტიკულად ეს არის გამაერთიანებელი რგოლი ბავშვის გარშემო, ანუ ოჯახს, თემს, საზოგადოებას და სკოლას აერთიანებს სოციალური მუშაკი და ჩვენი პროექტის ფარგლებში მართალია ცენტრალური მიზანი ქონდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების და საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების ასე იგი ჩართვა საგანმანათლებლო პროცესში და მათზე მორგებული თქვა სერვისების გაუმჯობესება, მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ ეს ბავშვები არ არიან ხო სკოლაში, მთლიანად სკოლის ინდივიდუალურად ყველას მოცვა ხდებოდა მთლიანად კლასების და აიქედან გამომდინარე კლასებში ძალიან კარგად ჩანს არა მარტო თქვათ ინკლუზიური განათლების მიმართულებით რა იყო სირთულე, მათი ჩართულობის ინდივიდუალური სასწავლო გეგმების შედგენა თუ განხორციელების სირთულე, არამედ მთლიანად კლასის კლიმატის სირთულე იყო ამ შემთხვევაში ძალიან კარგად თვალნათლი დასანახი, გარდა იმისა რომ კლასის კლიმატთან კლიმატის გასაუმჯობესებლად მუშაობდი ჩვენ, იყო ხშირად ბულინგის შემთხვევები, არის ბულინგის შემთხვევა, როგორც იცით, ძალიან ხშირია დღესდღეობით სამწუხაროდ სკოლაში, დიახ, და დაუძლეველ პრობლემატიკა მე მგონი უკვე. დიახ, და ჩვენ ვცდილობდით, რომ სხვადასხვა სოციალური უნარების განვითარებით ბავშვებში დაგვეძლია ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, ბულინგთან დაკავშირებით მუშაობდით არა მხოლოდ ბავშვებთან, არამედ მშობლებთანაც და მასწავლებლებთან, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა იყოს ამ პრობლემის მოგვარებაში ჩართული და კლასებთან განსაკუთრებით, როგორც ცნობიერების ამაღლებაზე, ასევე სხვა განმავითარებელი აქტივობებით ვცდილობდით კლასის კლიმატის გაუმჯობესებას და ბულინგის, ესე იგი, ბულინგის ახლოს ასე ვთქვათ. და ასევე თუ შეიძლება დავამატებდი, ანუ კლასების გარდა მაგალითად იგივე ბულინგის და ძალადობის თემაზე და ეს სხვა თემებზეც, მის ჩვენ მუშაობდით ასევე სკოლის დონეზე ცვლილებების მოსახდენად. მაგალითად, შიდა განაწესში ძალიან მნიშვნელოვანია იყოს კონკრეტული ღონისძიებები გაწერილი, როგორ უნდა მოხდეს ბულინგის პრევენცია და ასევე როგორ უნდა მოხდეს მასზე რეაგირება. ეს შიდა განაწესი ყოველთვის უნდა
იყოს ნაცნობი, უნდა იყოს გააზრებული, შეთანხმებული და ასევე ყველა უნდა მიყვებოდეს. Და ჩვენ რეალობაში ხშირად სამწუხაროდ ხვდებოდით ისეთ შემთხვევებს, როდესაც ერთი კლასის მაგალითზე ბულინგის შემთხვევა სხვანაირი რეაგირება მოყვა, მეორე კლასის მაგალითზე სხვანაირი, ან ერთი ბავშვის მაგალითზე სხვაგვარად, მეორე ბავშვის მაგალითზე სხვაგვარად, ესეც უფრო დამაბნეველია ბავშვებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, რა თქმა უნდა, ბულინგის არამიმღებელი კულტურის ჩამოყალიბება ზოგადად სკოლაში. Და რომ ბულინგის შემთხვევა, ასე ვთქვათ, იყოს გამოკვეთილი შემთხვევა და ეხლა ჩვენ რა რეალობასაც ვხედავდით, ანუ ბულინგის შემთხვევა იყო ჩვეულებრივი შემთხვევა და ჩვენ მოკლეომაც ესეთი რაღაც, ესეთი რაღაც. Ანუ განმარტო ბულინგი კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, იციან ჩვენ მასმენელებმა, მაგრამ ეს არის ჩაგვრა და უშოთ ბავშვების ჯგუფის მიერ, ან ერთი ბავშვის მეორისა თქვა. და დამახასიათებელი კიდევ დავამატებდი არის ის, რომ ეს არ ფსიქოლოგიური იქნება ფიზიკური თუ. Და ეს არ ხდება ერთხელ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი. ერთერადი არ არის ეს ხდება. ყოველდღე სამწუხაროდ რაც წლების განმავლობაში გაგრძელდეს და ძალიან დიდი შედეგები ადრეც ხდებოდა, მაგრამ ახლა ცოტა უფრო მძაფრი ხასიათი აქვს, მე მგონი მიღებული. თუმცა თქვენ უკეთ მოგიხსენებათ ალბათ, მე რადიოს მენლებს მინდა ჯერ შევახსენო ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. ჩვენი ტელეფონებია მეგობრებო. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქალბატონები ნელი აკოპია და ნინო ტაპიძე და საუბრობთ თემაზე სკოლის კვლევა და სოციალური მუშაობა სკოლაში. სოციალური მუშაკის ეთიკური ვალდებულება, პასუხისმგებლობის გრძნობა საზღვრებს მიღმა მყოფთა პრობლემებისადმი და ულტიმატუმის საღენება საკუთარი მთავრობისადმი. ახლა ვისაუბროთ კონკრეტულად კვლევის მეთოდებზე და საინტერესოა თვითონ რამდენად იყვნენ მომზადებული ამისთვის, ანუ სურვილი თუ ქონდათ, თანამონაწილეობითია ეს კვლევა, რაღაც ეტაპებიც გაერთ ალბათ, მაგრამ საინტერესოა თვითონ მოსწავლეები თუ მონაწილეობდნენ და რამდენად ისინი სერიოზულად უძგებოდნენ საკითხს, თუმცა მანამდე ჩვენ რადიოს მენელი ყავს, ჩავდოთ ეთერში, მოგესალმებით. მოგესალმებით, გაჩემოგება და მე ერთი რაღაცა შეკითხვის სახით მინდა ესე რომ შეგეკითხო და მინდა რომ ადეკვატური პასუხი მივიღო. რაზე? სულ ბულინგი და ბავშვების აზრდა. აი როგორ რა შედეგი მოგვიდა ნაი სკოლაში რა მოხდა? ერთი აგერ წალწუბოში რა მოხდა? აგერ კიდე რეები ხდება და მე დავაცულებს 2-3 ათეულს აი ამდენად ის ამერიკის სტილი, ევროპის სტილი, ბიჭო ვინ ასწავლიდა ქართველებს ესე იგი ბავშვების აზრდა? ყოველდღიური დღე არის კი ბატონო, შემოგებლო ჩემი თავი, მაგრამ აი შეიძლება თუ არა რომ ესე იგი აქედან შედეგი და იყოს ამ მითხარი რა ადეკვატურად ესე იგი სუ ამაზია საუბარი ბავშვო ვი რა არის ეს ადეკვატური პასუხელოდები თქვენ კი ბატონო შეკითხვა კიდევ ერთხელ გამიმეოროთ არა სამწუხაროდ აღარ ისმის დიახ შეკითხვას ჩამოყალიბებული მე მგონი ბატონს ძალიან აინტერესებს ზოგადად რადგან ეს პრობლემა თითქოს ყველგან არის და კი ეს პრობლემა და ისმის მე ამ ბატონის კონკრეტული ხო რაღაცა მე მგონი ეს იყო თითქოსაც ხო და ამ ბატონს ნამდვილად ძალიან ისეთი ლეგიტიმური გულისტკივილი აქვს რომ ან რა უნდა გაკეთდეს ამისთვის ხო მე მგონი სხვადასხვა მიმართულება სხვადასხვა ასე ვთქვათ ან სხვადასხვა პროფესია შეიძლება სხვადასხვა პასუხი ქონდეს ამ კითხვაზე მაგრამ სკოლის ასე ვთქვათ სოციალური მუშაობის კონტექსტში და ამ პროექტში რაც ჩვენ მოსალება მე ვიღეთ ძალიან კარგად ისევ და ისევ ის დაგვანახა რომ ბულინგს ვერაფრით ვერ აღმოფხვრი როგორც ნინისაუბრობდა ერთი ასე ვთქვათ მიმართულებით მუშაობით თუ არ იმუშავე ინდივიდუალურად როგორც ბულინგის მსხვერპლთან ისე ბულინგის ინიციატორთან თუ ასევე არ იმუშავე მასწავლებლებთან რომლებიც შეიძლება თავისთავად კლიმატს ასე ვთქვათ ისეთი კლიმატის ჩამოყალიბებას ვერ უწყობდნენ ხელს რომელიც ბულინგის ასე ვთქვათ საწინააღმდეგო იქნებოდა კლასში თუ არ მუშაობ ზოგადად სკოლისთან ისე თუ შობდა მშობლებთან ან როგორც მსხვერპლის ისე ბულინგის ინიციატორის ისე ზოგადად ასე ვთქვათ სკოლის მშობლების ცნობიერების სასამაღლებლად მან შედეგის მიღწევა არის რთული ამიტომაც არის მე მგონი ძალიან რთული ამ პასუხის პოვნა მე მკითხავთ გაკვეთილები კი უნდა ჩატარდეს ამ თემაზე იცით კვირაში ერთხელ უნდა ჩატარდეს ან გაკვეთილი ან რაღაცა დარბაზებში მოხსენება წაიგითხონ მეთქი ვერ ვიტყვი მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეხვედრები ისეთი სადაც აი გამოიკვეთება თუ რა დანაშაულია ეს იგივე ეს ბულინგი ჩვენს მენელი ყავს კიდევ და შემდეგ აუცილებლად განვაგრძოთ ამ თემაზე მოგესალმებით გამარჯობა თქვენ ერთში გამარჯობა გამარჯობა ძალიან მაინტერესებს სიტყვა თვითონ ბულინგი
როდის დაფიქსირდა პირველად? ჩვენში კი არა საერთოდ გარეთ რამ წარმოშვა, როგორ აი თუ შეიძლება რომ განმარტოთ ეს ცოტა დაწვრილებით, კარგად ვერ აღვიქვი რა რას ამბობთ და რას ეძახით. იმიტომაც ვთქვი მე თავიდანვე რომ იქნებ შევახსოვნოთ მეთქი რადიოს მენგლებს. ბულინგი ეს გახლავთ ჩაგვრა სასკოლო გარემოში და ჩაგვრა არის ეს რა თქმა უნდა ბავშვებს შორის, თანატოლებს შორის და როგორც აღნიშნეთ ეს არ არის თქვა ერთჯერადი ხასიათის, ეს არის დროში განგრძობადი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ ამ შემთხვევაში ვინც ახორციელებს ბულინგს მას კარგად აქვს გააზრებული საკუთარი ქმედება და ცდილობს გარკვეულწილად ძალაუფლების მოპოვებასაც. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი როგორც ნელი აღნიშნა რომ ვიმუშაოთ როგორც ბულინგის მსხვერპლ თან ასევე იმ ადამიანთან ვინც ახორციელებს ბულინგს. აქედან გამომდინარე ჩვენ პროექტში რას ვაკეთებით იმის შესახებაც ვიტყვი ერთ ორ სიტყვას, ეს იყო კლასებთან ვმუშაობდით სწორედ ბულინგის თემაზეც. ჩვენ ვაცნობდით ბავშვებს რას ნიშნავს ბულინგი, რას შედეგები შეიძლება მოყვეს ბულინგს, რას სახის არსებობს ბულინგი და ცდილობდით რომ დაგვენახებინა ბავშვებისთვის რა შეიძლება თქვათ დღეს რასაც ვერ ამჩნევენ ისინი, რა შეიძლება შედეგი მოყვეს სამომავლოდ ბულინგის შემთხვევას და რა შეუძლიათ რომ თვითონ გააკეთონ, იმიტომ რომ როდესაც ბულინგი ხორციელდება ხშირად არის ესეთი შემთხვევები რომ არის მოწმე ვიღაცა, სხვა ბავშვი ან მასწავლებელი ან სხვა ადამიანი რომელიც უბრალოდ არანაირ ქმედებას არ ახორციელებს ამის აღსაკვეცად. ამიტომ არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ დავეთანხმები ნელის რომ უნდა გაიაზროს მთლიანად საზოგადოებამ ისევე როგორც სკოლაში თითოეულმა ინდივიდმა საკუთარი როლი ბულინგის აღმოფხვრაში და ყველამ უნდა იმოქმედოს ბულინგის წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ბულინგი ეს არის ჩაგვრა რომელსაც ახორციელებენ თანატოლები იმისათვის რომ გარკვეულწილად მოიპოვონ ან აღიარება ან ძალაუფლება. ძალიან კარგი, ჩვენ კიდევ ერთი მსმენელი ყავს როგორც ვიცი, თუმცა მე მგონი გაითიშა, ხო? აჰა. აა არის დიახ, მოგესალმებით, გისმენთ? გენაცვალე. თქვენ მისმენთ? დიახ, დიახ, ყურადღებით გისმენთ, გავუტანე, მადლობა თქვენს. გენაცვალე, ერთი მაგალითის მოყვანა, ყველა ამ ლაპარაკს შეცვლიდა. ლაპარაკობ ლაპარაკში ნარსი და კონკრეტული მაგალითი ერთი. კი ბატონო, კი ბატონო, მე სხვა შორს ყოველთვის. გითხავს რა შემთხვევა განიხილოს და როგორ აღკვეთეს ბულინგი? დიდი მადლობა. ან როგორ უნდა აღიკვეთოს, ხომ? აი სხვა შორს ქალბატონები დამეთანხმებიან ჩვენი სტუმრები ყოველთვის სტუდიაში შემოსვლამდე ვცდილობ ხოლმე რომ ვთხოვოთ რომ რაღაც მაგალითები მოიყვანონ იმისთვის რომ ჩვენი მსმენელისთვის უფრო ნათელი გახდეს ის თუ რაზე ვსაუბრობთ კონკრეტული მაგალითები რა თქმა უნდა არა დასახელებით ეთიკის დაცვით. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, მოგესალმებით. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ ხალხო. მოგესალმებით. გამარჯობა. დღემდე დიდებით და პატარებით წარსულის მიღწევებით და მათი ყველანაირი მე შე ვამაყობთ და ვაცნობთ მომავალს რომ ასეთი წარსული ხონდ, ზოგი ცოცხალი ზოგი აღარ არის, მაგრამ სკოლებში იყო შემოღებული ამდენი ახსნა გარმატება და დაიბნა დიდი და პატარას ძნელად აღსაზრდელი ბავშვები რო იყვნენ, ეს იყო ჯუფად შეკრი და მათ ყავდათ ხელმძღვანელი, ყველა სკოლაში იყო ძნელად აღსაზრდელში შედის რანერიცგინე ისეთი ბავშვი ვატყუ არა ქურდი არისთანა იმისთანა დამჭერდა სხვა. ეს ახალი შემოღებით უფრო მეტი ცოდნა შემოვიდა ახლა სკოლებში და უფრო კარგად გაიგებს ძველი და ახალი ხალხი და თანაც ბავშვები თუ რა გინდოდა ახალი ველოსიპედი ეს არ ვიცი და ეს სკოლაში რა მუშაობს არის ხოლმე იყვნენ ხოლმე ადრე მიმაგრებული სკოლასთან არსებული ინსპექტორები რომელიც აღრიცხავდნენ ამ ბავშვებს ეს აღარ მუშაობს რა იყო შემოიყვანეთ ეს მანდატორები სიტყვა მანდატორი დილის გაიგო მეც და სხვამას და სხვა დროს რო გამოვიდნენ ამდენი მწოდნე ხალხი და იმით ხელმძღვანელოდ იმათი ნაწერით იმათი წარსულები მათი ვიღწევებით რა გვინოდა ამდენი 9 უფროსი ერთ ბავშვი უფრო უარესია ერთი ყოფილიყო და სამართლიანი და დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის, ეს ეპოქის პრობლემაა ზოგადად. კიდევ ერთი მსმენელი, მოგესალმებით.
მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენს უმართ ძალიან აქტუალური თემაა, მაგრამ აი ცოტა ვარყოფით კონტექსში განვიხილავ, რადგან არ ამგონია რომ კი ბატონო, თქვენ გაქვთ უფლება გამოთქვათ აზრი. მანდატურმა, აი მანდატურის კლასი შემოვიდა და ვერაფერი ვერ მოახერხა. არც მგონია რომ სოციალური მუშაკი გადაწყვეტ ამ საკითხზე, თუნდაც ფსიქოლოგი. მე მაინც მგონია რომ სკოლის პრობლემა, აი კერძო სკოლის პრობლემა მასწავლებლის განათლებასთან და განვითარებასთანაა დაკავშირებული, რადგან იგივე გადამზადება არ ხდება, მოშლილია მეთოდისტების ჯგუფი და ძალიან ხშირად სკოლაში მიდიან სპეციალისტები, შეიძლება ამა თუ იმ საგნის, მაგრამ არ აქვს გავლილი პედაგოგიკა. პედაგოგიას ახლავს ძალიან დიდი ნაწილი ფსიქოლოგიის, პედაგოგიკის ფსიქოლოგია და აი მასწავლებლების განამზადება ხდებოდა ადრე და ამ კუთხით იყო ვთქვათ წარმატება გარკვეულწილად. და საერთოდ გადაწყვიტოს უნდა იქით ვინ, აი სამკუთხედი არსებობს ასეთი: ოჯახი, საზოგადოება, სკოლა. სკოლა არ არის მარტო ცოდნის მიცემის ვთქვათ დაწესებულება, იქ ხდება აღზრდა. და თქვენ როგორ წარმოგიდგენიეთ ახლა უფლებამოსწავლებელი, რომელსაც უფლება არ აქვს ისე შენის და რომელ აღზრდაზე შეიძლება ლაპარაკი და თუ ჩვენ რა თქმა უნდა ბავშვები ღვთისანგელოზები არიან და ყველა ერთნაირია, მის საქციელს არ შევაფასებთ რაღაც კრიტერიუმით და არ ვიტყვით რომ ეს ცუდია და იგივე პოეტს დავესესხები რომ ცუდი არ უწოდო, მაშინ კარგს რა დავარქო. აი ამ პრობლემასთან ვართ ჩვენ და მე მგონი ამ კუთხით მუშაობა საჭირო და სკოლაში დიახ განათლებაში უფრო მეტი ფულის ჩადება, მასწავლებლების დონის ამაღლება და აი როცა დაჟაზია ლაპარაკი, შენიშვნა არ მისცეთ, მა არ მოკაჟე. კი ბატონო, ჩვენ მე-21 საუკუნეში ვართ, მაშინ სპეციალისტებმა შემოგთავაზოს პედაგოგებს ცივილური დაჟის მეთოდები და თუ გინდათ იგივე დოჩანაშვილთან ვთქვათ ვისესხოთ რომ წავიყვანოთ ბიბლიოთეკაში, იგივე გაკვეთილი გადავაწერინ და იგივე რაღაცა ზედმეტი ლექსი ვაიძულოთ ვასწავლოთ, იძულებით გაკითხოთ რაღაცა ლიტერატურა და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თქვენი. მე ახლა კონკრეტულ მაგალითსაც მოვიყვა, თუნებას მომცებთ. ჩვენ დამოკიდებულება აი საზოგადოების, ბავშვების მიმართ, აი ერთ წვიმიან დღეს ვიყავი საზოგადოების ტრანსპორტში, სადაც შოფერმა მძღოლმა უკაცრავა მე-4-5 კლასის ბავშვები, უფასო ის არ ქონდათ კარტოჩკა და ჩაყარა ძირში და მე ძალიან იგი გამოიწვია და ახალგაზრდა ლექცია შევუტარე, ძაღლები ხომ ძაფარ გააგდებენ წვიმაში და რასის ულელია. შეიძლება არსებობს კანონი უნდა ქონოდა იმ ბავშვს, მაგრამ ხომ არსებობს კიდე რა რაცა მორალური, ადამიანური, თუ ბავშვი არ დაინახავს და ზოგადად მომავალი თაობა რომ ჩვენ გვიყვარს, ისინი გჭირდება, ჩვენ თუ არ მიცემ ციფოს და იგივე ილია ჭავჭავაძის ძმები ალბათ არ წაუკითხავს ძალიან ბევრს რომ თუ მისცემ აგრესიას ბავშვი იგივე და გვიბრუნდება და დღე აი ჩვენი თანამედროვე მაგალითები არაერთი ამისკენ გვიბიძებს. საზოგადოება ძალიან გულგლირი გახდა და მე მგონი მან დიდი წილი მაინც დანაშაული საზოგადოებას აკისრია. კი ბატონო, დიდი მადლობა ქალბატონო, ძალიან საინტერესო მოსაზრებები გაგვიზერეთ და კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ. გამარჯობა, თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. ხო, ჩემი მოსაზრება ასეთია, რა თქმა უნდა, ეხლა ყველანი მშობლები ვართ, 70 წლისა ვარ და ბევრი გავიარე, გამოვიარე რაღაცები და ციხიდან ბავშვები კი არ იბადებიან ამ საქმისთვის, გამზადებულები. ისეთი გარედან ფუჭდებიან, ანუ ქუჩიდან. პრობლემებშია დაინტერესებული ან სხვადასხვა რჯულის დამნაშავეები. და იმას აინტერესებს, ბავშვი რა შეიძლება მეტი დაჩაგული ბავშვის უფროსი იყოს. დიახ, გეთანხმები, დიდი მადლობა. ეს არის. საზოგადოებაზე ნამდვილად ბევრია დამოკიდებული, ძალიან ბევრი. მე ნოდარ ანდღულაძეს უყარდა ხოლმე ბატონ ნოდარს ამ მაგალითის მომბარო. რატომ იყო რომ მოცარტის, რატომ არის რომ მოცარტის ორ ნოცო უყარს ერთმანეთ, აი ჰარმონიაზე და დისჰარმონიაზე იყო საუბარი და თანამედროვე მუსიკა ასეთ დისჰარმონიულია ხომ? ეს იმიტომ რომ სოფლიოში ზოგადად სიძულვილმა იმატა, მართლაც ეს სიძულვილი
რაც არის სამწუხაროდ არა მარტო ჩვენთან, მე ვერ ვიტყვირო ეს მხოლოდ საქართველოში რა თქმა უნდა, ზოგადად გაუცხოება, ეს ყველაფერი აისახება ბავშვებზე და თუ კი ადრე სკოლაში და ჩვენმა ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენმა სახელოვნებმა ექსპერტებმაც აღნიშნეს, განათლების ექსპერტებმა, მუშტიკრივით დამთავრდებოდა ხოლმე ყველაფერი, ახლა ჩვენ ვიცით რომ აქ ყველაფერი მოსალოდნელი. მე აღარ გავაგრძელებ სიტყვას და აი ქალბატონო ნერი თქვენი წერდით ამ შეკითხვებს და იქნებ პასუხოთ და მოსაზრებებსაც გამოეხმაუროთ. მაგალითი იყო პირველი. კი, მაგალითი იყო პირველი. ესე იგი, განსაკუთრებით ბულინგთან დაკავშირებით აინტერესებდა მე მგონი ხომს მენელს მაგალითი და ჩვენ ქონია შემთხვევა, როდესაც გვემუშავია ბულინგის ინიციატორთან და ბულინგის მსხვერპლთან. ანუ მაგალითად ბულინგის ინიციატორთან როდესაც მუშაობდით, ეს იყო შემთხვევა, როდესაც ანუ ერთი ბავშვი ჩაგრავდა ბავშვებს, რამდენიმე ბავშვს მის კლასში და ეს ჩაგრა გამოიხატებოდა, კი ბატონო, ერთი ბავშვი და ეს ჩაგრა გამოიხატებოდა ძირითადად ემოციური, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ელემენტებით და არ იყო ნაკლებად იყო ფიზიკური, ასე ვთქვათ, შეხება, თუმცა იმ ბავშვებისთვის, რომლებიც იყვნენ ამ ჩაგვრის მსხვერპლები, ეს ძალიან ძიმე გამოცდილება იყო და ბულინგის ინიციატორთან როგორ მუშაობდით, ანუ ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, მაგალითი რომ ავიღოთ, მუშაობდით ბავშვ თან უშუალოდ და მასთან მუშაობდით იმაზე, რომ მას გაეცნობიერებინა ზოგადად რა არის, ასე ვთქვათ, რაში მდგომარეობს შეიძლება პრობლემა და რა არის ბულინგი და რატომ შეიძლება იყოს სხვისთვის ამდენად საწყენი, ამდენად, ასე ვთქვათ, საზიანო, დამაზიანებელი ის, რასაც ის თვითონ აკეთებს. ამისთვის კი ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს თანაგანცდის უნარის განვითარება, ასე ვუწოდებ ჩვენ ამას პროფესიულ ენაზე. ემპათიასაც უწოდეთ, როდესაც შეგიძლია შენი თავის სხვის ადგილას წარმოიდგინო და სულ ამაზე ვმუშაობდით, რომ აი თავისი ადგილი რო წარმოედგინა იმ ბავშვების ადგილას, რომლებსაც ახორციელებდა ჩაგვრას. ასევე პროცესში აღმოჩნდა, რომ ამ ბავშვებს ჰქონდა, ამ ბავშვს თავად ბულინგის განმახორციელებას ეკნებოდა პრობლემა, უამრავი პრობლემა. კი, ჰქონდა პრობლემა ემოციური თვალსაზრისით, თავისი სირთულეები, ასე ვთქვათ, ჰქონდა კომუნიკაციასთან დაკავშირებული პრობლემები. უნდა და თავი წარმოეჩინა ამ ქცევით. ყველა ქცევას ხო თავისი მიზანი აქვს, ანუ ბულინგის განმახორციელებას თავისი მიზანი აქვს. ხო, უნდა და თავი წარმოეჩინა ამ ქცევით და აქ უკვე ჩვენ მუშაობდით მასწავლებელთანაც და მშობელთანაც, რომ სხვა გზებით, უფრო პოზიტიური გზები წარმოეჩინა თავი. მაგალითად, გაეკეთებინა პრეზენტაცია, თუნდაც იგივე ბულინგის თემაზე. ეკვლია თვითონან, წაეკითხა რაღაცა მასალები, ხო? ეყურებინა ფილმებიდან, მოეწყო რაღაცა, ასე ვთქვათ, ღონისება, ცოტა უფრო მაღალკლასელი იყო თავისი კლასელებისთვის, რომ მოეწყო თვითონან. თვითონ ჩაგვეყენებინა იმ აქტიურ როლში, როდესაც მას თვითონ ექნებოდა პასუხისმგებლობა და უფრო მეტად დაიაზრებდა. საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო იმ შემთ აი ამ შემ კონკრეტულმა შემთხვევამ, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ბულინგის ფაქტებმა ფაქტიურად აღმოიფხვრა, ბულინგის ფაქტები ფაქტიურად აღარ არის. ახლა მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ჩართულობა სკოლაში ვერ ვახსენეთ. ეს იყო ძალიან მოკლეხნიანი, ანუ ჩვენ ვიყავით, ასე ვთქვათ, გაზაფხულიდან მოყოლებული, მაგრამ გაზაფხულიდან ძირითადად კვლევა ტარდებოდა პირველადი და ძირითადი ჩარევები იყო მაინც შემოდგომის სემესტრში. შესაბამისად, ახლა შემოდგომის სემესტრში ჩარევის ფონზე თვითონ რაც ჩვენ ყველასგან რა ინფორმაციაც ქონდა მასწავლებელსგან, თავად ბავშვისგან და კლასელებისგან და შოპისგან ბულინგის ფაქტები აღმოიფხვრა. მაგრამ რისი თქვა არის ხო ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეს მუშაობა თუ აქ შეწყდა, ისევ წამოვა. ანუ პრობლემები აუცილებლად ისევ მოდმევად საჭიროა და სკოლის მასშტაბით. არა მხოლოდ კლასების და ის არის სკოლის მიკრო, ასე ვთქვათ, სკოლა არის იმ ბავშვისთვის და ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი კლასში ჩარევებია, მაგრამ თუმცა უნდა იყოს ეს სისტემური ხასიათი. აუცილებლად უნდა იყოს სისტემური ხასიათი, რა თქმა უნდა, და სკოლის დონეზე უნდა ხორციელდებოდეს. ბულინგის მსხვერპლებთანაც ასევე გვიმუშავი, ანუ ეს მაგალითიც რომ გავავრცელო და ბულინგის მსხვერპლთან, ანუ ხორკინდა მაგალითიც ამატებოდა. ბულინგის მსხვერპლთან ერთ ти გოგონას მაგალითს მოგიყვანთ, რომელსაც მას კლასელები ჩაგრავდნენ, ასე რომ თქვათ, რადგან ის არის ეთნიკურად ქართველი და ცოტა უჭირს მეტყველება ქართულად. ჩვენ ვიმუშავეთ ძალიან ბევრი თვითონ კლასთანაც, რომ გაგვეაზრებინა ამ კლასისთვის რამხელა მნიშვნელობა აქვს ურთიერთპატივისცემას, მრავალფეროვნებას, როგორი კარგია მრავალფეროვნება და
ჩვენ ჩარევების ბოლოს, ასე რომ ვთქვათ, მივიღეთ უკავშირი ამ გოგონასგან, რომ ნაოფერონების გარდა არა ქართველი რო სწავლობს ქართულს ეს. კი, ეს ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის და სწორედ ამის გამო, აი წარმოგიდგენთ ამ მიზეზის გამო ხდებოდა ამ მოსწავლის ჩაგვრა, ხო? და საბოლოოდ მივიღეთ ის, რომ კლასში კლიმატი გაუმჯობესდა მთლიანად და ამ გოგონას ემოციური მდგომარეობა. მე როგორც ვხდები ზოგადად ბავშვებს ურთიერთობის დეფიციტი აქვთ, იცი? აი თუნდაც ეს თქვენი ჩარევა მოკლეხნიანი, ხო? აი რა თქმა უნდა ეს მუდმივად უნდა ხდებოდეს ასე და აი ზოგადად აქვთ ურთიერთობის დეფიციტი, ინფორმაციის დეფიციტი. ესე იგი, არ იციან რა შედეგი შეიძლება ამ ყველაფერმა მოიტანოს, თუნდაც ბავშვისთვის, თუნდაც ის რაღაცა მე არ ვიცი, რაღაც სიამაყე აქვს ზედმეტად განვითარებული თუ რაღაც თავმომწონეობა თუ რატომ გონიათ, რომ ძალადობით თქვათ იგივე რაღაცა დაიმკვიდრებენ ადგილს. ანუ მე მგონი ამ შემთხვევაში სოციალური მუშაობის დანიშნულებაც ის არის, რომ ძალადობით ადგილს კი არ იმკვიდრებ შენ ამ შემთხვევაში პირიქით. აი პირიქით უფრო თქვათ დარე საქციელია ეს ისეთი თემი. მიზანიც სკოლის სოციალური მუშაობის არის სკოლის კლიმატის გაუმჯობესება და კლიმატი რას მაგრამ ეს მუდმივად ესაჭიროება, მუდმივად აუცილებლად მუდმივად ესაჭიროება და თუ ეს მისაღები ქცევა არ იქნება, მაშინ თავისთავად ეს თავის გამოჩენის საშუალება ის აბჯდა პერიოდში მაინც არისო, იცით ეს ხშირად. ალბათ მაგაზე მთლად ვერ დაგეთახობით, ერთი არის რომ აი მაგალითად ეს არისო, მაინც იმიტომ რომ შიში იყო მაშინ რაღაცა სკოლა ლაში თვითონ ისეთი მაინც იყო შიში. ანუ ბულინგს აქვს უამრავი ფორმა, მაგალითად გარიყვა შეიძლება იყოს იგივე ბულინგის ფორმა, ჩვენ ველაპარაკეთ იმაზე, რომ თუნდაც ის ფილმებიც უნდა გავიხსენოთ, ხო, სწორედ იმ პერიოდში გადაღებული. აი, ჩუჩელა მაგალითად ერთ-ერთი გაღმასება, ალბათ ყველაზე საოცარი შეიძლება ბულინგის ისტორია, ძალიან ესეთი ნეგატიურა შტამბეშტავი. ასე რომ ეს ერთი არის, რომ პრობლემა რამდენად ჩვენამდე მოდიოდა, თორე პრობლემა რომ არ არსებობდა, ანუ ბავშვები რო თარდებიან, ისინი გადიან, მაგრამ მე არ მახსოვს ხო სკოლაში. სკოლაში ისეთი ვითარება რაც დღეს არის. აი ესე მე პირადად პენტერიჩი დავამთავრე სკოლა და ხა რამდენიც არ უნდა ვთქვათ რომ სა არ მახსოვს. იყო თითოეულ შემთხვევაში, მაგრამ აი ეს მასიური სახე არ ქონდა, იცით? აი რომელიღაცა სკოლა შეიძლება მომხდარიყო ვთქვათ. რა ვიცი, მე ესე მახსოვს ნამდვილად, რომ შესაძლოა შეიძლება უფრო მეტად ვრცელდება ინფორმაცია ამის შესახებ და საზოგადოებამდე მიდის უფრო მეტად. ხო, მაგრამ მე თვითონ ხო ვიყავი მოსწავლე და ხო მახსოვს, რომ ხაზე კლასებში რა ვითარება იყო, არიყო მთლად ასე. ხო, თელეგრამ ეს გამოცდილებებიც ინდივიდუალურად ხო და განსხვავებული იქნება, თუმცა ფაქტია, რომ ბულინგი ანუ ახალი ფენომენი საერთოდ არ არის და უკვე რამდენიმე ათეული წელი რომ თავისა დაერქვა ხომ სიტყვას, მაგრამ გარდა სამკითხვას დაერქვა და მანამდე თავი კონცეფცია იმისა. რაღაც არა ძალიან ისეთი ცუდი მიიღო ძალიან. კი ბატონო, თუ რაღაც კითხვებთან დაკავშირებით, აი ძნელად აღსაზრდელ ბავშვებზე იყო და ეს ბულინგთან კავშირში იყო და ანუ ასე ვთქვათ რაღაცა წინა სისტემაზე, როცა ინსპექტორი ყავდათ, ასე ვთქვათ ამ ბავშვებს მიჩენილი და უბნის ინსპექტორი და შეიძლება ყავყოლოდათ ერთი ხელმძღვანელი, ხო? სკოლის სოციალური მუშაობის მთელი როლი და საერთოდ სისტემის მიზანიც არის ყველა ბავშვის თანაბრად ჩართვა საგანმანათლებლო სისტემაში. ანუ ეს აქვს უკვე სისტემას ძალიან კაფიოდ გაცხადებული, რომ ყველა ბავშვი უნდა იყოს ჩართული კლასო გარემოში. ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კლასი მაინცდამაინც ცალკე გამოიყოს, ნელად აღსაზრდელი თუ ასე ვთქვათ, ასე შემდეგ რა ტერმინით შეიძლება ადრე გამოიყენებოდა ბავშვებისთვის. ჩვენ ახლა ბევრი დრო აღარ გვაქვს სამწუხაროდ, მე კითხეთ მანამდე კვლევის რა მეთოდით ჩაატარეთ ეს კვლევა, მე კი საინტერესო რა ეტაპები გაიარეთ. ეს იყო ორ სკოლაში, ხო? მე მგონი ორი საპილოტო სკოლა იყო და ბუნებრივი რაღაც რეკომენდაციებზე ჩვენ ნაწილობრივ ახაც კი ვისაუბრეთ, მაგრამ რაღაცა მოამზადეთ ალბათ რეკომენდაციები, რომლებიც გასათვალისწინებელი იქნება აუცილებლად, ასევე სახელმძღვანელო. აი მოდით აი ამ თემებზე რაც გვაქვს დრო დარჩენილი, აი ამ საკითხებს დაუთმოთ. მუშავდება და უკვე არის პრაქტიკულად ჩაშვებული ბეჭდვაში სახელმძღვანელო, ეს არის სკოლის სოციალური მუშაობის სახელმძღვანელო, რომელშიც აღწერილი არის სხვადასხვა მეთოდები, რითიც არის შესაძლებელი რომ იმუშაოს სკოლის სოციალურმა მუშაკმა სხვადასხვა კონცეფციები, სკოლის სოციალური მუშაობის კონცეფცია თავისთავად და ეს სახელმძღვანელო არის განკუთვნილი სპეციალისტებისთვის, რომლებიც იმუშავებენ სკოლაში, ან რომლებიც ახლაც მუშაობენ სკოლაში და გარდა ამისა აღნიშნავ, რომ სოციალური მუშაობის სტუდენტებისთვის ძალიან კარგად იქნება ეს სახელმძღვანელო გამოსაყენებლად. იქიდან გამომდინარე, მთლიანად არის აღწერილი, რა არის სოციალური მუშაობა, რა არის მისი მიზნები, რა შეიძლება რომ განახორციელოს უკვე კონკრეტულად სკოლის სოციალურმა მუშაკმა და როგორ იმუშაოს სხვადასხვა სირთულეზე.
ზე, რომელიც არსებობს სკოლაში. აღნიშნავ იმას, რომ მაგალითად სკოლის სოციალური მუშაობის შესახებ მეც ვკითხულობ ინკლუზიური განათლების ფარგლებში ერთ კურს, სადაც ამის შესახებაც ყოველთვის საუბრობდი ჩემს სტუდენტებთან და მე ძალიან მიხარია, რომ ეხლა უკვე გვექნება ჩვენი შესაძლებლობა, რომ აი სახელმძღვანელო ქართულ ენაზე შევთავაზოთ ჩვენ სტუდენტებს. აქვე აღნიშნავ ერთ რაღაცას, ერთ-ერთმა მსმენელმა თქვა მასწავლებლების გადამზადებასთან დაკავშირებით. თქვენც ახსენეთ და მეც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს მასწავლებელი ბოთა პროფესიული გადამზადების პროგრამა, რომელშიც 100-მდე მასწავლებელია წელსაც ჩართული და ისინი იღებენ საკმაოდ კარგ განათლებას, მზადდებიან იმისათვის, რომ ბევრად უფრო კვალიფიციურად მიუდგნენ თითოეულ მოსწავლეს. და მათ შორის არის ერთ-ერთი კურსი ინკლუზიური განათლების შესახებ, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების სწავლების სტრატეგიებს ეუფლებიან ისინი. და რა თქმა უნდა, ჩვენ იმასაც ვიაზრებთ და მე ყოველთვის ვამბობ ამას ჩემი კურსის ფარგლებშიც, რომ როდესაც საუბრობთ ინკლუზიურ განათლებაზე, მნიშვნელოვანი არის, რომ არ გამოვყოთ ვიღაც, არამედ თითოეულ მოსწავლეს უნდა მივუდგეთ ინდივიდუალურად. რასაც არის წინებელი, რა თქმა უნდა, ხო ასეთი მიდგომაა ზოგადად. და ამაში რა თქმა უნდა, იქ ვთქვათ იმ ქალბატონის სიტყვასაც გამოეხმაურებით, რომ ძნელად აღსაზრდელი ბავშვები რომ ითქვა, შეიძლება ქცევის სირთულე კონდეს მოსწავლეს, მაგრამ უნდა გავიაზროთ რა არის ქცევის სირთულე და რა შემთხვევაში არ არის უბრალოდ ბავშვი ჩართული საგაკვეთილო პროცესში, იმიტომ რომ ვერ ხერხდება მისი დაინტერესება, ანუ ამას მე ვიტყვი მოკლედ რა დროც გვაქვს ნემაში, ანუ რეკომენდაციები, კი ბატონო, რეკომენდაციებს ასევე კვლევაზე ძალიან მოკლედ, ესე იგი კვლევა ჩატარდა ამ სკოლაში რაოდენობრივი და თვისებრივი მეთოდების გამოყენებით. განსაკუთრებით საინტერესო იყო თვისებრივი მეთოდი, რომელიც იყო მონაწილეობითი კვლევა და მონაწილეობითი კვლევა საკმაოდ ასე ვთქვათ სკოლის სივრცეში, ფაქტიურად ჩვენს ქვეყანაში კი არა, ანუ რეგიონში შეიძლება ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი სიახლე იყოს, იმიტომ რომ მონაწილეობითი კვლევა გულისხმობდა თავად სკოლებიდან ყველას ჩართულობას, ეს იქნებოდნენ მოსწავლეები, მასწავლებლები, მშობლები თუ ადმინისტრაციის წევრები. ისინი მათი წარმომადგენლები ამ 4-ვე ჯგუფის გადამზადდნენ ჯერ კვლევის მეთოდებში, რომ მათ აქტიურად მიეღოთ მონაწილეობა კვლევის დაგეგმოსა და განხორციელებაში, შემდეგ უკვე მათ თავად გამოყვეს პრობლემები, რომლებიც სკოლაში არსებობდა, რაუნდოდად გაეკეთებინათ ამ პრობლემების გადასაჭრელად, თავად განახორციელეს ეს ღონისძიებები და მაგალითად ის მშობელთა და მოსწავლეთა კლუბები და ასე ვთქვათ მასწავლებლების საერთო ჯგუფური ღონისძიებები, რაც ვახსენეთ, ეს იყო თავად ამ ჯგუფების დაგეგმილი. შესაბამისად, მათი მოტივაცია გაცილებით მაღალი იყო, რომ გაეკეთებინათ ეს ღონისძიებები და ამითი არის სწორედ მონაწილეობითი კვლევა გამორჩეული, რომ თავად გეგმავენ, თავად ასე ვთქვათ ახორციელებენ ამ ღონისძიებებს და ეს არ არის ასე ვთქვათ რაღაცა კვლევა, რომელიც უბრალოდ საწყის რაღაცას მონაწილეებს იკვლევს და მერე რაღაცას თვითონ წყვეტს ასე ვთქვათ ის კვლევის განახორციელებელი ორგანიზაცია და მერე ასე ვთქვათ ანიღებს სკოლა ან არიღებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია გასათვალისწინებლად სკოლის სივრცეში, იმიტომ რომ სკოლა ჩვენს რეალობაში არის საკმაოდ დახურული. და ქალბატონი რო ახსენებდა ბავშვს, ოჯახსა და თემშორის კავშირზე, ეს არის სწორედ ასაც ეყრდნობა სკოლის სოციალური მუშაობა და სწორედ ამ მიზნით ასე ვთქვათ ფუნქციონირებთ, რომ სკოლა გახდეს მეტად ღია, მაგრამ სანამ უფრო მეტად ღია იქ გახდება, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად არის დახურული ქართულ რეალობაში და აქედან გამომდინარე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სკოლის მოტივაციაზე ფიქრი, როცა მსგავსი ჩარევები ხორციელდება. ასევე რაც მინდოდა მეხსენებინა, იყო ის, რომ ამ პროექტის შედეგად, რა თქმა უნდა, ჩვენ შევიმუშავეთ რიგი რეკომენდაციები და ამ რეკომენდაციები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ სისტემის დონეზე სკოლის სოციალური მუშაობის საჭიროების გააზრებას ეხებოდა. სხვა ზოგადად კვლევები რო ხორციელდება, იმიტომ რომ ამ კვლევებს მოყვეს რაღაცა ცვლილებები. და ჩვენთანაც იმედია, რომ თანდათან წამოვა ეს ტენდენცია უფრო მეტად, იმიტომ რომ ჩვენთანაც უკვე თანდათან ხორციელდება მეტი და მეტი კვლევა. მნიშვნელოვანია ახლა დაფუძნებული პრაქტიკა რაღაცა. კი, ნამდვილად და პოლიტიკაც იმედია, რომ თანდათან გამოყვება ამ კვლევების შედეგებს. ჩვენი საკმაოდ მოკლე ჩართულობის შედეგებს გვაქვს სერიოზული რაოდენობრივი მონაცემები, რომლებიც შეიცვალა კლასის კლიმატის, მოსწავლეთა შორის აგრესიის დაწევის, მშობლების ჩართულობის, მასწავლებლების მეტად ასე ვთქვათ ბავშვზე ორიენტირებული მეთოდების. ძალიან მოკლევადიანი შედეგი გამოიღო, აუცილებელი ამის გაგრძელება ნამდვილად და ეს რაოდენობრივი მონაცემები, რაც ძალიან რთული იყო ნამდვილად რამდენიმე თვეში რომ იგვეღწია და ეს მონაცემები მაინც გვაქვს ხომ ეს შედეგები დადებით, რომლებიც ვაჩვენეთ. თვისებრივ ნაწილში კიდევ ძალიან მრავალფეროვანი ასე
ასე ვთქვათ, ღონისძიებები, რომლებიც განხორციელდა თავად, როგორც ვახსენეთ, აქტიური მონაწილეობით და თაოსნობით თავად სკოლის წარმომადგენლების, მათ შორის რა თქმა უნდა ბავშვების. და ამ კვლევის, ასე ვთქვათ, შედეგად ჩვენი უმნიშვნელოვანესი რეკომენდაცია არის ის, რომ გაცილებით უფრო მეტი ყურადღება მიექცეს დამხმარე პროფესიების განვითარება სკოლაში, მათ შორის რა თქმა უნდა სოციალური მუშაობის განვითარება სკოლაში, იმიტომ რომ ისევ და ისევ საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის მტკიცებულებაზე დაფუძნებული ჩარევა ფაქტიურად, ანუ მტკიცებულებაზე დაფუძნებულია სკოლის სოციალურ მუშაობაზე საუბარი და მის ეფექტიანობაზე საუბარი, იმიტომ რომ მოკლე ხანში კი შესაძლებელი იყო ამ ეფექტიანობის ჩვენება, იგივე ინტერნეტთან დაკავშირებითაც მსმენელთა უმეტესობას აინტერესებდა. და რა თქმა უნდა, ინკლუზიური განათლების მიმართულებითაც სისტემურად ძალიან მნიშვნელოვანია გადაფასება მასწავლებლებთან დაკავშირებით, ისევ დავეთანხმებით თავისთავად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელი იყოს მოტივაციის გაზრდაზე ორიენტირებული, ბავშვის პიროვნულ განვითარებაზე ორიენტირებული და ეს არსებულ რეალობაში და არსებული გაკვეთილების უნდა სტრუქტურით ხშირად არ არის მიღწევადი, რაც ხშირად იწვევს ბავშვების ასე ვთქვათ მოტივაციის ნაკლებობას და ჩართვის ნაკლებობას. ერთი რაც მინდოდა ბოლოსკენ მეხსენებინა, თუ საერთოდ გვაქვს, რომ ის, რომ ჩვენი პროექტის განხორციელება მხოლოდ საქართველოს სოციალურ მუშათა ასოციაციის პასუხისმგებლობა არ ყოფილა, ჩეხეთის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება და People In-თან, ჩეხურ არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობს. დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მობრძანებისთვის. ნელი აკობია, ნინო ტაბიძე იყვნენ დღეს მეგობრებო ჩვენი გადაცემის სტუმრები, კაცმოს უძღვებოდი მე ჟურნალისტი ნინო დათკიშვილი. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და გემშვიდობებით, გაგრძანდებით. Социальный მუშაობა მოითხოვს პროფესიულ საგანმანათლებლო ძალისხმევას, რომელსაც ზეგავლენა ექნება სოციალურ ცვლილებაზე, სოციალურ სამართლიანობაზე, უთანასწორობასა და დისკრიმინაციის შემცირებაზე.